დილამშვიდობის ამ მეგობრებო კიდევ ერთხელ სიამოვნებით მოგესალმებით ტალღიდან FM 102 და 4 და დაპირების ამებრ მარია ჩოჩია უკვე ჩვენთან არის და უნდა ვისაუბროთ მეცნიერების და ინოვაციების ფესტივალის შესახებ დილამშვიდობის ამარია მოგესალმებით მივესალმებით ჩვენს მსმენელებს და მინდა გითხრათ რომ მე ვარ აღფრთოვანებული იმიტომ რომ გუშინ მიმყოფებოდი მეცნიერებისა და ინოვაციების თბილისის ფესტივალის მეორე დღე იყო უკვე გუშინ და თურაც ხდებოდა გუშინ ამას შევთავაზებთ მსმენელს რა თქმა უნდა თუმცა 17 სექტემბერს გაიხსნა ეს ყველაფერი და კიდევ გაგრძელდება რამდენიმე დღის განმავლობაში. მე მინდა რომ პატარა რგოლი ვიდეო რგოლი მოვასმენინო და ვაყურებინოთ კიდეც ჩვენს მენელებს და მაყურებლებს, სადაც არის ნათქვამი თუ რაზე ეს ღონისძიება და რა ღონისძიებები იქნება ამ ფესტივალის პარკლებში. აი მოვსმენოთ. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო წარმოგიდგენთ მეცნიერებისა და ინოვაციების თბილისის ფესტივალს. 17-დან 25 სექტემბრის ჩათვლით თქვენ გელოდებათ. ცერნის მოძრავი გამოფენა სკოლის მოსწავლეებისთვის, სახალისო მეცნიერება მოზარდებისთვის, ბრიტანული სამეცნიერო პოპულარული შოუ ბავშვებისთვის, ქართული მხატვრების გამოფენა Flying Future. რუსთაველის 851 და ვაჟა-ფშაველას 155 წლის იუბილესადმი მიძღვნილი ღონისძიებები, აგრარული მეცნიერების დღე. გამოფენა ქვის ხანა საქართველოში. ერასმუს პლუსის კონფერენცია პლაგიატი, პრევენცია და ბრძოლა. საგანმანათლებლო ტექნოლოგიების გამოფენა ტექნოპარკთან ერთად. ილიას უნივერსიტეტის სამეცნიერო პიკნიკი. უნიკალური გამოფენა უკან წყალში ზღვის უძმწოვრების ევოლუცია. სტუდენტური კონფერენცია და დასკვნითი კონცერტი ვაგის პარკში. მეცნიერება განვითარებაა. გვესტუმრეთ მეცნიერებისა და ინოვაციების თბილისის ფესტივალზე. საკმაოდ მასშტაბური ღონისძიება, რომელიც განკუთვნილია ყველასთვის, სკოლის მოსწავლეებისთვის, სტუდენტებისთვის, პროფესორებისთვის და ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის და აი ამ ღონისძიებაზე შარშან გამართა პირველად, რომელსაც მეც ვესწრებოდი და აი ამ ღონისძიებაზე არწმუნდები, რომ რამხელა პოტენციალი აქვს ჩვენს ქვეყანას და დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს და განათლების სამინისტროს, რომლებიც უდგანან მხარში იმ პიროვნებებს, რომლებიც მეცნიერებას, ინოვაციებს ემსახურებიან და მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ნამდვილად შეძლებს თავისი სიტყვის თქმას სოფლიო ასპარეზზე იმ გამოგონებებით, რომლებიც უხვად არის უკვე ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში. აი ახალ თაობას თუ გადავხედავთ და ახალგაზრდა გამომგონებლებს ნამდვილად შეგვიძლია დაზუსტებით იმის თქმა, რომ ხელშეწყობის პირობებში მათ ძალიან ბევრი სიკეთის მოტანა შეუძლიათ არამხოლოდ ქვეყნისთვის, არამედ ზოგადად სოფლიოსთვის. სოფო სადაც არის ხოლმე იქ ტექნოლოგიები და მსგავს სიახლეებზე საუბარი ცოტა უხერხულია ჩემგან, მაგრამ რადგან გუშინ მე მიმყოფებოდი ცერნის გამოფენაზე, ასე ვთქვათ, და ინტერაქტიულ გვირაბშიც შევძვერი, იმიტომ რომ ახლა გაჩვენებთ ვიდეო მასალასაც გაჩვენებთ ჩანაწერთან ერთად. მოვსმინოთ, მოდით, რა არის ზოგადად ეს ცერნის გამოფენა, ინტერაქტიული გვირაბი, რას მოიცავს? და სწორედ ისეთ დროს ვიყავ იმისხლი, როდესაც სკოლის მოსწავლეები ესწრებოდნენ ამ ყველაფერს, ექსკურსია ჩაუტარეს და მოკლედ ერთად ჩაგუტარეს ეს ექსკურსია და მოდი მსმენელებსაც ჩაუტაროთ პატარა ექსკურსია. მეორედ მასპინძლობთ ცერნის გამოფენას საქართველოში, შარშანას ჩატარდა მსგავსად მეცნიერებისა და ინოვაციების ფესტივალის ფარგლებში. აქ წარმოდგენილი არის მოკლე ისტორია ცერნის შესახებ დაარსებიდან დღემდე. აგრეთვე წარმოდგენილი არის ცერნის ინტერაქტიული გვირაბი, სადაც ბავშვებს ვაჩვენებთ პროტონების დაჯახებას და აგრეთვე ჰიგსის ველში როგორ თვისებებს იცის ელემენტარული ნაწილაკი და როგორ თვისება აქვს ჰიგსის ველის გარეთ ელემენტარულ ნაწილაკს. ჩერკენს სამყარო არ არსებობდა, კი, მე ვარ. ეს არის სენსორები, რომელიც მხედავს, თქვენ ზემოთ არის ახლა ეს სენსორები და ეს არის ელემენტარული ნაწილაკები, გარემო, სადაც ჯერ კიდევ სამყარო არ არსებობდა. სადაც ელემენტარული ნაწილაკი თავისუფლად გადაადგენდებოდა და არანაირი კანონზომიერება არ არსებობდა. ეს კიდევ არის ის ჰიგსის ველი, სამყაროში გაჩნდა ჰიგსის ველი ამ ელემენტებში შემდეგ. კი, აი ამ აფეთქების შემდეგ. ზოგადად ამბობენ, რომ ამ ჰიგსის ველის გაჩენამ გამოიწვია ეს დიდი აფეთქება. და აი ამ აფეთქების შედეგად უკვე ჩამოყალიბდა, რომ ელემენტარულ ნაწილაკს გაუჩნდა მასა, გახდა უფრო ინერტული და კანონზომიერებაც გაჩნდა სამყაროში, რომ ისინი აღარ დადიან რაღაც ქაოსურად და რაღაც თავის ისა გზად. ანუ მე და ის აფეთქების კარიერაზე. ხო, სანაცვლოდ. აი ეს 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 ეს
კონტის რანაირად გაჩა. არა, ეს კაცო ვიღავდეთ როგორც ხო. ბრო, ესე იგი, ეხლა აქ მე ველი არა. აქ მასა არა. აქ უბრალოდ ელემენტარული ნაწილაკებია უმასო. გადავედი ჰიქსის. ჰიქსის ველში როგორც კი შემოდიხარ, ეგრევე ჩნდები, რომ ჩამა უკვე მასა. ჩემ მადამა ინტერესა ძალიან. ატომებმა და ნეიტრონებმა და პროტონებმა, რა ვიცი, საინტერესო იყო. დედამიწის შექმნა და მანქანამდე რა იყო. ან წვლილი რას მიუძღვის იმაში, რომ დედამიწა შექმნილიყო. განსაკუთრებით საინტერესო იყო, როდესაც ძალიან ცდილობდნენ ჰიქსის ელემენტის დაჭერას. და შემდეგ ნახეთ, თუ როგორ დაიჭირეს ეს ელემენტი და რა ენერგიას გამოყოფდა. ან ზოგადად ძალიან საინტერესო მითუმეტეს ბავშვებისთვის, რომლებიც ფიზიკის სწავლას იწყებენ, მეროკლასელები არიან, უფრო სიღრმისეულად დაიწყებენ. ბავშვებისთვის მართლა საინტერესოა. ჯერ ერთი ვიღაცას დღეს დაინტერესდება, ვიღაცას ხო და ესე ნაცვლად როცა ხედავენ სიახლეებს და ცვლილებებს და მიღწევებს, ეს ბავშვებისთვის ზოგადად საინტერესოა. ში და მემცენელისტის არ მითქვამ სამ ყოლაფრის ნახვა დღესაც შესაძლებელია და ზოგადად 25 სექტემბრამდე ექსპო ჯორჯიას მე-6 პავილიონში თუ მიბრძანდება ჩვენი მსმენელი ნახავ სამ ყოლაფერს ეს გახლავთ წერეთლის 118 დავაკონკრეტებ მაინც და კიდევ გუშინ მიმყოფებოდი ალექსიდის პირველ ნომერში სადაც მომავლის ჯაშუშის გამოფენა გამართა რომელიც გულისხმობს ასე თქვა მომავლის ხედვას ხელოვანების თვალით როგორია მომავალი და ნახულ მათ მერ დანახული. მოდით ამ ჩანაწერსაც მოусმინოთ. შემდეგ დავბრუნდეთ ეთერში და ძალიან მოკლედ გეტყვით დღეს რა გველოდება. გახლავართ ირაკლი ღარიბაშვილი, ეროვნული სამეცნიერო ბიბლიოთეკის დირექტორი. რამდენიმე წუთის წინ ჩვენთან გაიხსნა ძალიან საინტერესო გამოფენა, რომელსაც ჰქვია მომავლის ჯაშუში. ეროვნული სამეცნიერო ბიბლიოთეკის პრინციპი ძალიან დიდი შენობა გვაქვს, სამივე სართულში, სამკითხველო დარბაზში არის განთავსებული მთელი ეს გამოფენა, სხვადასხვა სახის ინსტალაციები, კედლის მხატვრობა და ბევრი რამ. ასეთი უცნაური სახელწოდება მომავლის ჯაშუში მიუთითებს იმაზე, რომ ეს არის ფუტურისტულ სამეცნიერო უცნაური გამოფენა. ჩვენ ბიბლიოთეკა დაუთხეთ ადგილი ეს უკრე იმ დრო ჩვენი აზრით ბიბლიოთეკა არის არამხოლოდ ძეგლების შენახვის ადგილი არამედ ესეთი თავისუფალი აზროვნების სივრცე და სწორედ სივრცეების ხაზგასმა ხდება ამ გამოფენით ისე რომ მე პირადად ძალიან მომწონს ეს გამოფენა რა შეეხება გამოფენის სახელწოდებას მომავლის ჯაშუში ალბათ ის ადამიანი ვინც მომავალს ასეთვისე ჭურვებს და რაღაცა იქიდან მოაქ იმპულსი ან იდეა აზრი შინაარსი ჩემი ნამუშევარი არის ნუ აღმოსავლურ თემაზე ხება ეს არის მანდალა არის ესეთი გეომეტრიული სქემა, რომელიც დიდგანვე ტაძრების საფუძველი იყო. ინდუისტური, ბუდისტური, ჯაინისტური ტაძრების. მანდალის პრინციპზე აწყობილი ნამუშევრებია, ნამუშევარი არის 4 მხრიდან აპირამიდების სხვა, რომელსაც მოწოდეს შუაში, რეგულარული სივრცისგან ტაძრისგან, სიტყვა ტაძარში ცდილობ რა ვიხმარო, დავარქვი თავის დროზე იდეალისტური სივრცე. და ეს არის იდეალისტური სივრცე, იმიტომ რომ ყოველკმედას თავისი სივრცე ჭირდება და იდეების გენერირებასაც თავისი სივრცე ჭირდება. იგივე ლიტერატურა და ვიცით რომ ძალიან ბევრმა ხელოვანმა მწერალმა რაღაც რაღაცები იწინასწარმეტყველა თუნდაც იმ სამეცნიერო ფანტასტიკაში და ასე შემდეგ ამიტომ ეს ადამიანური შემოქმედება ანუ შემოქმედებითი პროცესი ითვალისწინებს თავისთავად მეცნიერებასაც და ხელოვნებასაც ჩემი აზრით ზუსტად ამიტომ ქვია ამ გამოფენას მომავლის ჯაშუში ჩემ შემთხვევაში ეს არის პირობით სახელი ამ ჩემ ნამუშევარს ქვია კოსმოსური ოდისეა იმიტომ თემა არის კოსმოსი ეს არის წარმოსახვითი ობიექტი ხელოვნური თანამგზავრი რომელიც შლება კოსმოსში უღაერო სივრცეში, ანუ სადაც გრავიტაცია აღარ არსებობს და ასე ვთქვათ ფართოვდება, ნაწილებად იშლება და ფართოვდება მიდის კოსმოსში. ნუ ეს სიმბოლურად თან ასახავს თვითონ კოსმოსის სამყაროს გაფართოებასაც, იმასაც რომ დაუშვათ ახალი ესთეტიკა შემოვიდა კოსმოსის ათვისებასთან ერთად ხელოვნებაში და მეორე ნაწილი ამ ინსტალაციის არის ბავშვის ბიჭის ფიგურა, რომელიც თავით არის სარკისებული ზედაპირის სფერო, ანუ ეს სიმბოლურად გამოხატავს ცნობიერებას, ერთიანება ადამიანის გონებას. ამ შემთხვევაში შეიძლება აღვიქვათ როგორც მიკროკოსმოსი, რომელიც აკროკოსმოსს აირეკლავს. მანუჩა როქროს ცვარიძე. კონძული დავხატე კედელზე, დახატული კონძული. ხა იდეა რა არის, რომ გვინდა რომ შევქნათ კონძული შავზვალზე. ხელოვნური კონძული რა, როგორც ხელოვნების ნამუშევარი. აი მაგასი როგორია წარმოდგენა. ნახატებია, რომელიც მას შეიძლება წარმოდგენა შეგვიქმნას, აი როგორ შეიძლება იყოს შავზვალში კონძული. მე გონი ზან მოუხდება. მამუკა გახლავა ჯაფარიძე, ხატვარი.
ვიმდით ეთერში და მინდა გითხრათ, რომ ეს ყველაფერი იყო ალექსიძის პირველ ნომერში სამეცნიერო ბიბლიოთეკაში, რომელიც გაგრძელდება კიდევ რამდენიმე დღის განმავლობაში 25 სექტემბრამდე და აქაც შეუძლია მსმენელს მივიდეს და თავის თვალით ნახოს თუ რა იყო გამოფენილი. დღეს რა ხდება, მარიამ? დღეს რა ხდება და გეტყვით რა ხდება. დღეს ძალიან ბევრი ღონისძიება დაგეგმილი, თუმცა არა მხოლოდ ექსპო ჯორჯიაში, უკვე გადაინაცვლებს ეს ყველაფერი სხვადასხვა უნივერსიტეტში, მაგალითად ღიაკარის დღე იქნება საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტში, საქართველოს უნივერსიტეტში და კიდევ სხვადასხვა სკოლებში იქნება. ამ პროგრამის ნახვა, ძალიან დიდი პროგრამა და ამ პროგრამის ნახვა ინტერნეტშიც არის შესაძლებელი და ძირითადად მაინც ექსპო ჯორჯია იქნება დატვირთული, ამიტომ შეგიძლიათ იქ მიბრძანდეთ და ნახოთ ყველაფერი. ნახოთ ის, რაც არ გინახავთ, რასაც ჯერ არ ხსმენოდა და იქნებით უფრო მეტად ინფორმირებულები მეცნიერების და ინოვაციების შესახებ. ჩვენ აქ არ დავასრულებთ საუბარს ამ მიმართულებით, მარიამს დავემშვიდობებით. სულ რამდენიმე წამში კი უკვე სტარტს აიღებს რუბრიკა ინტერფეისი, სადაც ერთ-ერთ ახალგაზრდა გამომგონებელს შევხვდებით.